ზუგდიდისი ვერი ღვთისმშობლის ხატის სახელობის მშენებარე საკათედრო ტაძარში სააღდგომო ლიტურგია ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა მეუფე გერასიმე მაღავინა. სადღესასწაულო ლიტურგიას ზუგდიდის მერობის კანდიდატი გიორგი შენგელია, ასევე სახელმწიფო რწმუნებული სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეში ალექსანდრე მოწერელია დაესწრნენ. ულოცავ ზუგდიდის მოსახლეობას, სრულიად საქართველოს და მთელ მართლმადიდებლურ სამყაროს ქრისტეს აღდგომის წყირმალი დღესასწაულს. სრულიად საქართველოს, სრულიად მართლმადიდებლურ სამყაროს ულოცავ ამ დიდ დღესასწაულს და უსურვებ ყოველივე საუკეთესოს თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, თითოეულ იმათ ჩვენს მართლმადიდებლური სამყაროს წარმომადგენლებს.